თელი დღე გვესმის რამ კონტრარგუმენტები ერთადერთ ხელისუფლების ან მათი მხარდამჭერების თუ მათი პროპაგანდისტების მხრიდან რომ აი ისინი არიან ტურისტები სტუმარ მასპინძლობას აწავიდა და ასე შემდეგ აი რატომ იყო გუშინდელი ამბავი გასაპროტესტებელი ხო მადლობა მოწვევისთვის მივესალმები მაყურებელს ძალიან ნიშანდობლივია რომ რაღაც პერიოდულობით კრემლი და ქართული ოცნება ტესტავს ჩვენს რეაქციას კომანტების ჩამოსვლას. Ეს ხო არ არიან ჩაოლებრივი რუსი ადამიანები, რომლებიც დიდწილად შეადგენენ უმრავლესობას ტურისტები, როცა ჩამოდიან მათი უმრავლესობა რუსეთიდან არის და კი ვიცით, რომ ჩვენი ქვეყნის დიდი ნაწილი მოსახლეობის მის დასაქმებული ამ სფეროში მუშაობს და ისიც ვიცით, რომ რუს ტურისტებს ფაქტობრივად არანაირი პრობლემა საქართველოში არ აქვთ. Ეს იყო სულ სხვა რამ, მორიგი გატესტვა, გავრილობის მერე რაღაცა პერიოდი გავიდა, თითქმის ორი წელი გავიდა და დრო იყო რომ მოესინჯა რუსეთს ახლა როგორი იყო მიმღებლობა ჩვენი მხრიდან, მით უმეტეს რომ წინა დღეს დანიელსონი წავიდა, ანუ ევროპა გავიდა. Ბევრი სიმბოლიზმი იყო, დანიელსონი წავიდა, რეფერენდუმის დღე იყო, ხოლო არჩილ ტატუნაშვილის დაბადების დღეა და ასე. ხო, ყველაფერი ერთად და ძალიან მიზანმიმართულად, განა ისე როგორც შარშან არ შარშაწინანი იმის წინ, ეს გააკეთა სამი წელია თუ მეს კაცი დაბადების დღეს საქართველოში ხდის და ჩამოდის დელეგაციებით. შედარებით მცირედი, მაგრამ ეხლა უკვე ისეთი გავიგეთ რომ ჩამოდიოდა, გავიგეთ რომ VIP გამოსასვლელად გამოდიოდა, გავიგეთ რომ ადამიანებმა რომლებმაც სხვა ქვეყნის ტერიტორია გადმოკვეთეს, ჩვენი საზღვარი გადმოკვეთეს, არნაირი რეგულაცია არ დაიცვეს რეალურად, იმიტომ რომ იგი ამბობენ ახლა COVID პასპორტები ხონდა. მაგრამ ხო, ამაში არ იყო საქმე. დაბინავდნენ და მე უკვე კომენდატის საათის დაწყებიდან უკვე ესკორტით მოძრაობდნენ ქალაქის ცენტრში, მივიდნენ შუაგულ თბილისში, სადაც კიდევ ერთი ქართული ოცნების ყოფილი წევრის და ახლა უკვე ბიზნესმენის. ხო, მის კუთვნილ სახლში ეს გაგახსენებთ, რომ ეს ის კაცია ორი წლის წინ, სამი წლის წინ თქვა რომ 500 მეტრი იქ აქეთ იქ ხო ხარ ამბავი ატეხეთო, მახსოვს რომ იმავე ერთი საათი არ იყო გასული, რომ მისასტუმროს ფლიანად მავთუ ხართები შემოვავლეთ და მაშინ გამოვიდა ბოდიში მოიხადა რომ შეცდომა იყო ჩემი. Ну არ მეგონა თუ მას მე კიდევ რაღაც მსგავს გააკეთებოდა, მაგრამ ფაქტია რომ ესეთი ზედმი წევნით მომზადებულები დახვდნენ. აი ეს მე ადგილზე ვიყავი და ჩემგან არ ჩანდა, მაგრამ მე კადრებში ნახე როგორ ემსახურებოდა ეს LRG როგორ გაუწელეს, ანუ კენ რთული სანახავი იყო თუ ძალიან ძირო სანახავი იყო. მოკლედ ყველაფერი გავაკეთეთ ისე რომ არც ერთ ადამიანს და არ იყოს მარტივი, არც ერთ ადამიანს არანაირი ფიზიკური დაზიანება არ მიეღო. ჩვენი მიზანი ეს არ ყოფილა. ჩვენი მიზანი იყო რომ გვეჩვენებინა ერთის მხრივ ხელისუფლებისთვის რომ არ ვაპირებთ ამის გატარებას, ისევე როგორც მაშინ არ გავატარეთ 20 ივნისის დროს და ნამ ჩემთვისაც სიურპრიზი იყო, იმიტომ რომ გავრილოვის ამბავს თუ გამეორებდნენ კინა გამიგეს. ძალიან სწრაფად რომ ხო ვერც გაცნობიერეს ბოლომდე. ძალიან სწრაფად რომ გაეშვათ. ხო, ძალიან სწრაფად რომ გაეშვათ და ეს გაშვებაც გამოიწვია ძალიან მყარმა პროტესტმა, იმიტომ რომ ქალაქის ცენტრში ვიყავით და ავჭალიდან და ზაესიდან მოვიდა ფეხით ხალხი. ტრანსპორტი არ მოძრაობდა, ვიღაცა უბრალოდ ვერ შეიკავეს და მესმის რომ ძალიან უჭირთ და ბევრი ადამიანის პრობლემაც ეს იყო რომ უჭირთ და ვერ რისკავენ 2000 ლარიან ჯარიმას, მაგრამ არის რაღაცები სადაც ვართ იძრობა რომ ცოცხლები ვართ. აი ძალიან მნიშვნელოვანი ინდიკატორია ეს რომ აი რაღაცა თამოყარეები ვართ 17000 ქართველები, ძალიან ხო გაგვიჭირდა, ძალიან გაგვიჭირდა, გაგვიჭირდა ორჯერ ყველაფერი, ორჯერ. კი, მაგრამ აინც ღირსები ის საქმეზე გამოდის მიუხედავად იმისა რომ კომენდანტის საათი იყო გამოდის ადამიანი ხალხი პროტესტზე პარლამენტიდან და ასე შემდეგ აგენტებს ეძახიან ოპოზიციას და ნუ ოპოზიციას რო თავედავენებოთ აქტივისტებსაც და პერსონალურადაც მოგიხსენიეს თქვენ გიგა დღეს კობახიძე აგენტი გიწოდათ. აი ამასაც არ ვიცი თუ გინდათ რომ გამოეხმაურათ. გავრილოვიც თქვენ ჩამოყვანილია ამ რიტორიკის მიხედვით და ასე შემდეგ. და ნარიშკინიც ოპოზიციის ძმაკაცია, ესე გამო. კი ბატონო, ანუ მე მგონი მაყურებელი კარგად ხედავს რომ თუ კი რამე არ მოსწონს ქართულ ოცნებას, ყველაფერს რაღაცა იქით აბრალებს, აგენტი აბრალებს, მცემს რა აღარ დაუბრალებით აქტივისტების გაშავება მათ ეხერხებათ, უბრალოდ მივაგენით იმ ხერხებს, რომელთაც თავისივე ამომრჩეველში უკვე წყალი შეუდგათ და ფაქტია რომ მეც თვითონ ხედავ თქვა დღეში რომ 2 და 3000 ადამიანი მაგინებდა, ვინც არ მიცნობდა და არც ისოდა რატომ მაგინებდა, ანუ დავალება ჰქონდათ. ეხა შემცირდა და ვიღაცები პირიქით იწერებიან რომ რაღაცა მეც სხვაგან ვიყავი და ეხა კარგია რომ მანდახარ ჩემ საქმეცაც აკეთებ და ასე შემდეგ. მოკლედ ეს პროცესია რომელიც აუცილებლად სიმართლის გამარჯვებით დასრულდება და თავისუფალი ღირსეული ადამიანების გამარჯვებით დასრულდება. საქმე იმაშია რომ
Cada imi s-arom, așa eram nu lucrul seba, turme tot scălia dan, cargia romamis. Tada stura bem ochda. Tada stura bem ochda. Cine vede că le-am dat o zime zime perioadă, roța, cine opro meta ce mă uită. Rusete, ce vrei, cine opro dam zim da, este nechilom, elit, cartulul este nebiscelit. Rusete, ma, ce vrei, gana corcela, magram. Zustat, așa te gaci în robis dros, mașina ta mșierie, escalhi, mașina ta marcați cu ola perioadă, orger gaudur da, orger cine opro gagarib da. Ის არის ის რომ ერთქვი რა შეგერა ხვალ რა უნდა აჭამოს და იმ საღამოს რა უნდა აჭამოს შულს მაინც აპროტესტებს მაინც მოვიდნენ ნახეთ რა შეიძლება საქმე ხვალ ზეგვაკ ჩვენ 3 აპრილს გვაქვს და უმოშლებს ხო საათის გაფრთხილება დიდი დაუმორჩილებელი მოგვექნება პირველად მოახერხეთ რომ ეს პატარ-პატარა ჯგუფები რომელიც ერთ იგივე რამეს ითხოვდნენ სხვადასხვა ადგილას სხვადასხვა დროს უბრალოდ ვერ ახერხებდნენ ერთად დადგომას იმიტომ რომ ქვეყანაში ძალიან მწვავე პოლარიზაციის პროცესი გვაქვს საშინელი პოლარიზაცია მოახერხეთ მოკლედ იმიტომ რომ სუსი რაღაც დონეზე მუშაობს, მუშაობს, მუშაობს და მე ვეღარ მუშაობს. იმიტომ რომ რაღაც კი, რაღაც ეტაპის მერე ტეა გარა. რაღაც გამორთულია. მოკლედ, კიდევ ერთხელ მოგვეხმარა ქართული ეცნება იმაში, რომ ამ ადამიანის კონსოლიდაციას შეუწყო ხელი, ხო? 200 დღე ხდება ხვალ, რაც კომენდატის საათია ქვეყანაში. Arsat, arastros, zare martivat gada sa mutzumbeli, ai makurabeli, guismes, Google-ში martivat gada mutzumbeli, orasi dre, miholebit, arsat, mogled, samši, kide vrt hlna vachenat rom, tu čuen, pirut koebi goni vart, am hlax, čuen harvart, pirut koebi, kautsi vart unda gau.